მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ისევ ზარმაცა არის და დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ დრავთის დაახლოებით არ ვიცი რა ნაწილია და მოდი ჯობია წყალი დავლიოთ, სანამ აი მეგობრებო რაღაც უმაგრესი გრაფიკები, იმენა არ ვიცი რა გრაფიკები მალაძეც ამის შემქმნელს, აი მალაძეს ბრავო. ძალიან მაგარი გრაფიკები აქვს. ანუ დიდი ხანი რომ არ ვიღებდი, რა ვიცი, ეტყობა იმის ბრალია. აი როგორც არის ახლა სხვანაირი, მგონი ზვიგენიც უფრო ლამაზად გამოიყურება შავ კოსტუმშია. იმედი მაქვს. ასე მითხრას თუ ზვიგენს თუ ანუ თუ დაარტყავ, ხო? აი მაგ შემთხვევაში იძლევაო და ისე არაო და არ ვიცი თუ მართალია დამიწერეთ კომენტარებში. ხო, აი დიდი მადლობას გიხდით ყველა თქვენთაგანს, აი თითოეულ თქვენთაგანს, რომ ამიყვანეთ 40, არა 40 რაღა იყო და 22 subscribe-ს. აი ყველას დიდ მადლობას გიხდით თითოეულ თქვენთაგანს. არ იცით თქვენ მე, ანუ როგორც როგორ დამიდექით. თქვენ თვითონ არ იცით და ყველას დიდი მადლობა. ესე იგი ვინ ვარ მე? იმოქმედა და კარგი ვიდეო გამოვიდა. და არ ვიცი, რა ვიცი ეტყობა გადავიღებ წისვილი. რადგან რაღაც კარგი გრაფიკები დამატე და თურმე არ ეს ჭურები თუ სიმართლეა რომ ონლაინშიც არისო და თუ მართალია მითხრა. კი, ვიცი არის და ვისაც უნდა ჩემთან ერთად თამაში თქვას, ანუ 64 ბიტიან კომპიუტერები ანუ ყოც თამაშობთ ერთად. აი მაგ შემთხვევაში თორე ისე სამწუხაროდ მეგობრებო ერთად ვერ ვითამაშებთ. მაგ შემთხვევაში. ეს, უი, ესეც დაამატეს ხო? ეს მაშინ არ იყო და რატომ ვერ ვიღებ, იმიტომ რომ არ არის მზად? მზად კი არ არის, ფაქტიურად. ჯობია რაღაც რაღაცები ჩავდოთ. რაც მართლა ძალიან ზედმეტი გვაქვს და გადიდებას, არა. პროცესში გავადიდებ. რაც არა, პროსტა ძალიან ბევრი რაღაცა მაქვს და გადავიტანა. აქ. ვინ იცის უკვე რამდენი სკივრი მაქვს გახსნილი. ეს სჭირდება. არა, არა მარტო ერთი. ეს გადაიტანეთ. და ჩემ პრინციპს ყველაფერი მჭირდება. განსაკუთრებით აი ეს ეს როგორც წინა სერიებში გავაკეთეთ, სხვათა შორის ძალიან კარგი რაღაც გამოგვივიდა და ეს ძალიან მაგარი რაღაც არის. კარგი რაღაც ხო? ძალიან მეხმარ. ოპ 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 ოპ. ბევრი ჩკ ჩკ. და მოვიდა დრო ჩვენ სახლს დავადგათ ზევიდან ბინა, ბინა კი არა, სახლი, სახლი კი არა, ხო, სახლი, სახლი არა ხო, სახლი. ასე, ჰალო. ერთი ანეკდოტი მინდა მოგვიყოთ, და ჩავჟირდები კაცო. მე ანეკდოტის ბუჩქა ვარ კაცო. მეორენაირად ანეკდოტის ბუჩქას მეძახიან. ხო, ანუ ქალი რა, კაცო, ქმარი ქმარი მივიდა სახლში და ხო, ამ რა ქვია. ბიჭო. და არის ბიჭო, რა არის ჩემი მახსოვრობა თუ. ახლა სერიოზულად ვუყურები, ანუ ცოლ-ქმარი არიან და ღარიბი ცოლ-ქმარია. და აი არიან და ძალიან მოკლე დებილობა ჩემი აზრით და არ მოგიყევით. კაი, ხო, მალე მოგიყევით, ვისაც აინტერესებს. ვისაც არ აინტერესებს კომენტარში წეროს, არ მაინტერესებსო. ხო? აი და ფუ, რის თქმა უნდა გამოვდებილდი. ვაფშე. ასე. ხო, ღარიბი ცოლ-ქმარია და მოვა ახლა ქმარი სახლში თვალი გათხრეზილი და წამოწევდა. ქალო, ნასკი გამაღეო, ქალო, ქალო. და დახედავს ეგ და სად გაქვს მაო ნასკი შენო? ოვიო, გითხარი ანეკდოტით ბუჩქა ვარ მეთქი, ბუჩქა გერა ბუჩქა, ბუჩქა გერა ბუჩქა. ბუჩქა შენ აგლე. ხმად ხმებს რატომ აქ დადა? აა რა გაბედა, მოიცა ხმებს ავუწევ აწევ. ხო, დავასეივებ. Options, არა, ეს არ არის. ო, ეს რა? არ ვიცი რა არის, მაგრამ ასე იყოს უფრო რაც არ. კი, ესე იყო. ასე ვთქვი, ახალი რაღაცები დავაწერო და მართალია. ეს რომელიც შეგვიძლია დავკრაფტოთ არაერთი, რომელიც ძალიან დაგვჭირდა. ახლა. ერთი მინდა, აი აქ ეს თითი მევასებო, თითები, თითები, ძეცკი თითები. ძეცკი ბიჭი ყავს, ზბაო რამე არ აწყინოთ ამას, თორე ემიწყენა, ჩემიწყენა, ხო იცით? აი შენ აქ ჯერ არ ხარ, ზბაო, უფ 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 უფ. მოდი ბარემ სკამი დავკრაფტოთ. What the hell? მაგიგას? ო, ლუსნები, რომელიც დაახლოებით 200 შეგვიძლია დავკრაფტოთ და რატომღაც ახლა არ გამიმართლა. რამდენია ბიჭო ესა ლიე და ლიე კაცო. მოდი ბიჭო ჰენა. მაგრამ შეწვევა. ო, იწვება. ო, very good. ჩემს ამბობენ მოკვდაო, იცით? ბიჭო. სერიოზული. ცნობილი თუ მერე გარდაიცვალა. აუ, როგორ ჟღერს? ჟღერს, ჟღერს. ჩემ ქართული მასწავლებელი იყოს მომკლავდა. ო, ეკა. ასე რა არის ბიჭო, ერთი ცალი დაგვივა 200 კი არა რა, რამდენზე გამიყვანა ბიჭო. ვაცი ვიცი როგორ დავზმაგო კი არა რა. დავზოგო აი ასე ხო? აი ახს დავდგარ და ო, არა? კი. ოღონდ ის გვინდა. ნამუბიცოლა კი არა რაღაცა. ფისი ფისი ფისი. ოი, ღამემდე მაქვს ეს ცალი? რო დავდგა. ეს ბიცოლა ჩემ თანაც უნდა წავიღო. რა და თითზე მეწვა. არ ვიცოდი თითები შეყოფაც თუ იყო აქ. და ჯობია წყალი შევიწყე მე და. წყალი იმას ბოჩკიდანა. ბოჩკიდან არა ამბობ, მაგრამ მე ვამბობ აქ. მე ვამბობ ზვაო და დამიჯერე აგ შენ თუ ჩემი რიცხვი არ წადი ბებიას კითხი. აი რამდენი მოაქვს მეგობრებო ეს და რომელიც არ გვინდა. ლელუ ო ფიცრები რომელიც უკან არის ახლა უკვე მოიცა დაძინება არა მეძინება თან ძალიან. ოი, ეგი უნდა მექნა. ო შეიძლება რაღაც ვანი დაძინება. ცოტა. აი როგორც ხედავთ, ესე მოყოფილ დაზოგავთ. და ვფიქრობ, მეტი როგორ დაჭირდება. უფრო მალე კაია. რაც ძალიან კაი. ოპა, გვეყოფა ზუსტად რაღაც. სხვათა შორის ძალიან კარგი უკვე სამსართულიანიც კი გვაქვს. უი, რა მიზნად მამინდოდა კაცო. აი, ასე მინდიხარ, აი ასე. განშუყავთ. აღარ დამაჯინე. ოიცა, ეს დეკორაციისთვის რაღაც, ო. დავსვი თორე გაქტეხი ახლა. აი რო თუ იმე ოხ, სულ მალად. ვერაფერს ვიტყვი. ღვინოობა მინდა. ესე არ. ეს სადღაც დავინახე რა. რაღაცა შემიჭა. კაი რა, ჟიგოლაბაბოა. ჟიცოლაბიცია. ამან რა გაატრაკა რაღაც. აი იქიდან გადაიცვლება? ავშენდით, ავშენდით! გამეთრეთ, გამეთრეთ ჩვენ დაგექცეთ ოჯახში. დამ დო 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 ვაიმე წყალში ჩავარდი. მაჯანჯას ეგვიზროს. ოპ ოპ ოპ. არა, კაი. აა! ასე, ასე. რა არის? არ ვიცი. აუ, ამა არის? ო, სულ დავაშ. უი, მქონია რაღაც მანქანის წყალი. ოი, ბიჭი, კაია შენ. აუ, ვაი, ცოტა რა გადაისხამდი არა შეიძლება. ვაი. ამბობენ ჭიქებით შეცვალოსა და უი, მართალია. რა კა მოჭედილიც. უი, რა იგინე ჩვალა გაის მგნელმა ტაკოჩი. გამარჯიში აქ რა. მოიბანე მე შუა. კაცო აქ რა მახენა ხო ტრაკი ტრაკი. აი და რამდენი მაკლია მე თვითონაც ვერ ხვდები, აუ რა ჭკვიანი ვარ. ესეც დეკორაციისთვის რაღაც თუ რაც იზადება მაინც ხო შემიძლია აი. ოი აქედან რო გადავიდე უნდა ვიპარკურო, ჰოპ მაგარი. სურად დადიხარ. და მე რჩვა ქალი? სულ იმედია. რა მასალების გამვივართ? რისთვის ხარ შენ? აი ერთად ამის ეს. მეითრე არ შენ. როგორ ამიხსენეთ შემდეგ რისთვისა ეს. ვაი! მოდი, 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 შენზე უნდა ვინადირო. Come on, მოდი, come on. დარარარან. ეს რაღაც მარაკვეთი დავაკეთეთ. იმედია ახლა არ გამევლი მანდა მაინც. აქ! მოდი, მოდი შენ. სად გავედი? ესე რომ ვიყო, იმედი არ მოღუთავს. ია. ამინ. ფუ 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 ფუ. დამარტყით კაცო, კაცო. დაიჯვა კაცო, მექელა ბაბუა. ჩემმა ერთმა მეგობარმა სიურპრიზი მომიწყო დაბადების დღეზე რაღა იყო და სიურპრიზი მომიყო სკოლაში. 20 ხაიმე და სკოლის გვერდზე გამიყვანა სერიოზულ საქმეში და გუშინ ჩემი იმი. მეც კი არა ვარ, არც მეცნიერება და არც მეღინჯება. რაღაცები მე What? არ წახვიდე, არ წახვიდე და რა კარგი რაღაც. რეალობას ჯობია რაღაცები ჩავდო. მაგალითად ეს ამდენი რაც გვინდა. რაღაცას ერთიც კი არა აქ მგონი და ოცნებობს. ვაიმე დედა ნეტა მე მეცე შენთვის. გისუნავები ამ რენგვენე ტრაქში. ეს კი მე ერთმანეთზე მიყოლებ რა ურა მაგრამ. ო ჩემი კაი მიჯულარი. შენ 10 პაუნდი გაიგონია? გამიგონია, მაგრამ ო და მაგი მყავს აწოლში ახლა. ბოდიშით ახლა რა მომიკვდება? და მე კაცო იწובה კარტოფილი, მე უფრო მომთმენი ყოფილვარ ვიდრე. რატო არ მოდიხართ? ვალდებული ვარ მოგიყვანოთ? სამწუხაროდ არ უწევს. იწובה მაცა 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 მაცა. თუ და გადიხარ? აა, უი, უი, ხო, შენ მოდი ეგ. მოდი, მოდი. უა, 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 უა. მოდი თე შავ ზუგენო შენ. მე თრია გიხინდა იქცა და გადე. ახლა ყველაფერი მე მოდი მოდი გისუნავები ამ ტრაქში. აა! აი, აი, ახლა ახლა აღარ მოკლე და აი ჩაიძი. აა, იძიება. ო, ვაჩქალებ. ახლა ახალი ზუგენი მოვა, ამასაც მოვკლავ. Game over? What? სერიოზულად? არა. მე მიფიქრე გაცოცხლება იყო კიდე თქო. აუ, მოდით აბა თავიდან შევალ, აი თქვით არ ასე გავცე. არა, ეს მარტო არ მაქვს. ესენი რაც არის უნდა გადავყარო ასე. მოდი ვნახოთ. თავიდან. თქვენ არ დამისეირებია და აი თქვენ ასე თქვენ მაპატიეთ და პატარავებული მაქვს, რადგან უფრო კარგად გამოჩნდეს თქვენთან. მოდი ეს მინდა დავუწიო. ო, იყოს რა აღარ ჭირდება მეთქი. ახლა კი ნორმალურად გაგრძელებთ მეგობრებო ყურება. იმედია. Fuck. Yes. და შევქნათ ახალი, მაგრამ ახალს ახლა ვერ გავაგრძელებ. და სამწუხაროდ მეგობრებო, გავჩნდით ისევ ესეთ დებილ პორტფოლიო რომელსაც მოუტყნს და აი აქ დავამთავრებ მე ვიდეოს. სამწუხაროდ არ ვიცოდი არანაირ რაღაც თუ იყო. ნაღდად არ ვიცოდი და მე მაპატიეთ აუცილებლად აღვიძგენ შევეცდები, რადგან ძალიან სერიოზულად. ძალიან ბევრი. ახლა მართლა ასე მგონია ზიზღი გამიჩნდა ამ თამაშის მიმართ. ამდენი ვიწვალე. 1-2 წელი ხო ვიკრუნტუშტე. ესე მე ტრეში რა გარე შემდეგ ეგ დამაგება, მინდა არ მაქვს ნერვი. მოდი! რაფერ არ მინდა, რაფერ არ მინდა, რაფერ არ მინდა, რაფერ ვიკავებ თავს კაცო, რა მოთმენა მაქვს. ტიტუ რა მოთმენა მაქვს, ტიტუ. ტიტუ ტრისას, რა ცხრაჯერ მოვკალი ზვიგენი, მოცა game over, რატომ? უბრალოდ წყალში რო ვიყავი? ის ზვიგენი შემდეგ ხომ მოკვდა და მერე ახალი რომ გაჩნდა ჯერ ჩემთანაც არ მოსულა, არ ვიცი. კითხავ ალბათ ამის შემქმნელს მყავს. არ არის ქართველი. სხვათა შორის და თარჯმანი მჭირდება. მთლად გარდა არ ვიცი ხო ინგლისურს. ასე ამას ავხიკავ და როდესაც მოვრჩები ხიკვას, ესე იგი არასდროს ძალიან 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 ცუდი მეშლება რა ნერვები რა. ვაფშე დავამთავრებ ვაფშე რა, არ მაქვს. არა, არ დავამთავრებ, რადგან არ მინდა სხვა ნეტარება, რება, რება. ჯობია გავაკეთოთ პირველ რიგში რაც სჭირდება. ეს და გავაკეთოთ ეს. Serious? Ah, come on. Okay, so now. მალე, მალე, კარგით მეგობრებო, მეზობლებო, ანუ მეშალა. ამ ვიდეოთი მე დავასრულებ, საერთოდ რაღაც არა. ვისაც მოგწონთ გადავიღებ თუ რამოდენიმე ლაიქი. ანუ აი თქვენ ცოტა მაგალითი მიიღეთ, რომ თუ მაინც ერთხელ მოკვდი, დასრულდება შენი თამაში, რაც ძალიან ცუდია. და რატომ არის ესეთი? ძალიან ძალიან ყველაზე ძნელი სურვაივალი ჩემი აზრით ეს არის. კი, ეს არის ჩემი აზრით ყველაზე ძნელი სურვაივალი. დამპალო შენ. ოი ოი. არა დინ დინ დინ. ძალიან ბევრი ვარ ხო ესეთი ბალაღ. ძალიან მაღალი გრაფიკებია მეგობრებო უკვე. და დავასრულე მეგობრებო მე. ამ ვიდეოთი საერთოდ დრაფტი არა გავაგრძელებ თავიდან. თან მით უმეტეს მე რაფტის გადაღება როდესაც დავიწყე, მაშინ რაღაცები აშენებული მქონდა რა ვიდეო რომ გადავიღე, წამიშალა, გადავიღე, წამიშალა, წაიშალა რა ხმარი გაკეთდა, ამ დროს რო გავაკეთე და ამიტომაც კარგია თან თავიდან დავიწყებ, მაგრამ ამდენი რაღაცა მქონდა აშენებული, ეს უკვე ზედმეტია. არ ვიცი, სერიოზულად გამიფუჭდა ხასიათი. მაგრამ ყურების ხარისხია მაინც კარგი, მომავალში ყველა კარგად გამოიწერეთ. ახი..